გორში ცხრაწლის ნანიკო ბერიაშვილის მკვლელობის საქმის პროკურორის ნანა გუგუტიშვილის თქმით, დღევანდელ პროცესზე დაიკითხა გარდაცვლილ ნანიკო ბერიაშვილის დედა და ეს საკმაოდ რთული და ემოციური პროცესი იყო. როგორც პროკურორი განმარტავს, მოკლული გოგონას დედამ სასამართლოს შვილის დაკარგვასთან მისი ცხედრის აღმოჩენასთან დაკავშირებით მიაწოდა ინფორმაცია. პროკურორის განმარტებით ბრალდებულ იაგო ნებიერიძეს მოკლულის დედასთან კითხვები არ ჰქონია. გორში ცხრაწლის ნანიკო ბერიაშვილი 25 ოქტომბერს გაუჩინარდა. ის რამდენიმე საათში სამართალდამცველებმა გარდაცვლილი იპოვეს. აღნიშნულთან დაკავშირებით 33 წლის წარსულში ნასამართლები იაგო ნებიერიძე დააკავეს. დაიკითხა გარდაცვლილი ნანიკო ბერიაშვილის დედა, რომელმაც სასამართლოს მიაწოდა ის ინფორმაცია, რაც მისთვის ცნობილი იყო რანა შაულის ჩადენის გარემოებების შესახებ. ზოგადად ბავშვის დაკარგვასთან დაკავშირებით ისაუბრა. საკმაოდ რთული და ემოციური პროცესი იყო. გარდა გარდაცვლილის დედისა, ასევე დღევანდელ პროცესზე დაიკითხა ბრალდების მხარის რამდენიმე მოწმე, მათ შორის ექსპერტები, რომელთაც სასამართლოს მიაწოდეს ინფორმაცია იმ პროცედურულ ქმედებებზე, რაშიც მიიღეს მონაწილეობა.